Lui drept. Surati ca da vigoro, tauzi da vadu. Ești ce mi-am spet. Mă paru. Tam mă pară, tmas. Rați drogadis, upro bevri halki, mă vizi tavisi velosipede. Mă este cunea la tauzi var. Ai, ia mai ia, mojula. Ina am gavis role. Tihos. Mi-e dat amas clintams. Odi. Gata vorba. Marto mi-a vorbit ce rubi pensionaria. Ibe dieg mouli kide. Poliția ți-a uitat. Patrulii. Patrulii stan hlebit, că te vei să-mi bau.
ქვემოთ უნდა წავსული ყავით და მოვედი. Ау, карги იყო. Ძალიან, ეხლა უფრო აზარჩი შევილი, ნეტა უფრო დიდ ტერიტორიაზე გავგვეულო. Хоу. Дайцтава паузу. А, дайц არ ჩართა. Იქიდან ამოიღე ვედრით და ისე გადაივლე რა, кай. Манде ман ведра. Ай ბევრჯერ გამიგია ბევრისგან, რომ აი წეღანაც ნანისაც მაგას ვეუბნეოდი, რომ აი დიეტაზე რომ მიდგება საქმე, ვარჯიშზე რომ მიდგება, აი ლაპარაკში რომ ხალხი ლაპარაკობს და აი რომ იტყვია ხოლმე, რომ რაღა ვარჯიში მთელი დღე არ დავდივარ და ვარჯიშიც არ და ყველაფერი. ან მოძრაობას მარტო არანაირი, მთელი დღე ღურცხენი ეგე დავდივარ, ეს სამი დღე როგორც ცხენმა ეგები არის. მაგრამ აი ერთი ბეწო ან სკოლის უბანს შემოვატრით კრუგი. ო ფეხები როგორ ფეხები კუნთები დამეჭირა, რომ გადმოვილოს ველოსიპედი და ეს მიკანკალებდა. და ძალიან მაგარი იყო. და ეს არ თქვათ, რომ სახში მოძრაობ და ვარჯიში არ არის, ვარჯიშიც არის და მეტიც, არანაირი ვარჯიში. აუცილებლად წეღალაშას უთხარი. ძალიან მაგარი ველოსიპედზე ვიჯექი. ყველა მაღნიშნა იქ ვინც გაიარ გამოიარა, რომ ძალიან კარგი იყო და მე შევიფერე გეგონება მოპარული მე არ ამყავდა. მართლა კარგი იყო და მეთქი გარკვე, მეთქი ლაში საიდან ყავთ ეს ველოსიპედი ან ესეთები სადარი, რომ ერთი იყიდო, კარგი იყიდო, ჯობია და განმოგანმოდებით გამოვიტანოთ მეთქი და აუცილებლად აო თან გახადა. იონი შერვალი მეცვა. აქედა რომ წავედი, მეგონა რომ ტანზე არაფერი არ მეწოგეთ, შეგძლება მქონდა, იმიტომ რომ 17 წელია არ მცნია შარვალი და აი ეგეთი მასეთი შეგრძნება მქონდა. მე გაიტანა. მაგ შეგრძნებამ გაიტანა. მასა კარგი იყო. კი არის და ეს სკოლა. ამას ვაკეთებ იმისთვის. ლიანამ. ხოვა. ხვალი აქვს გამოსაშვები ზეინი ბაღის და სკოლა და ბაღი უნდა დაუხატო. ეს არის სკოლა და ზუსტად ესეთი უნდა დაუხატო ბაღი. და იქ უნდა გააკრას რა, სჭირდებათ და დილას დავიწყე. დე. და უნდა დავთვალ. ნინო რა გინდა? ახალ სკოლას დაატყით ხო კლუბი? არა, კაც ქვემოთ ჩვენ სკოლას, ახალ სკოლას და რა გინდა? აი, ეგ არა თქვი მაშინ შენ. არა. ხო და ერთ სიტყვით, აი ძალიან მაგარი იყო რა და დიდი შემონები წავიდოდი. ეხალაში სამბობდა რომ კარგი იქნებოდა, რომ ნინო მაგიდას ატოკებ. წადი მიდი მაგალეს ცხელ. ცხელ. რაღაც მაგდა. ცენტრალურ გზაზე რომ ჩაევლო ამ ბავშვებს. ჩაგვევლო ჩვენ ბავშვებს, უფრო კარგი იქნება ჩვენ ბავშვებს ჩვენ. პატრულით და ყველაფრით. უფრო პოპულარული გახდებოდა სპორტი. და არ შეიძლება მომავალშიც მომავალში გიმოხდეს. წავდეთ. წავდით რომ მომალეთ დაულბანო გავიცე. ესე რომ წამოვიდე? არაფერი წამოვიდე. მას ჩავიცმე მარტო კეტებს და ეკარის. ეს კეტები ხო დაუღალეს? ხა. ახალგაზრდულ ცენტრში უნდა წავიდეთ, აი ეს ფარდები მოვარგო იმას. ხო, ფარში ახალგაზრდულ ცენტრში. წამოხვალ? ხო. ფარდები შევკერე იმისთვის, ის მოვარგოთ რომ ნახო. რა მე ხوار უნდა, იმიტომ რომ ბავშვებმა უკვე დაგეგმეს წარმოდგენა. და ყოველკეთ ყველა. ეგ დასაც აკეთე რაღაცას. სახელით რაღაც მინდა წმეცნობა. როგორ არ გეცნობა ის არის? გონი ვიც. პატარა პრინცი. ხო, აი სახელით წმეცნობა რა. ყელით უსუნთქავდი და ისე გამომიშრა. და ისინი რო სიჩქარეები ველოსიპედს. ექსანამ დავამუღავე ნელა მიდიოდ. მე დავამუღავე. დავამუღავე. მე გადავთე, მე უკა გადმოვთე, მოკვეთ და და შენამ დაიწყებოდა. არა, რო დაიწყო, მე ერთ იმაზე იდგა და რატომღაც რო ატრიალებდი ფეხებს,
მეტკინა კუნთები. ხო და დავინახე ის რაღაც ციფრები ცუდად არ იქნებოდა მეტკი. ცუდად კი არა, ტყუილა არ იქნებოდა, გადმოუჭდა, გადაიხდა, გადაიხდა და მე უკვე ადვილად რომ მიდიხარ, ეგ სიტუაცია იყო. მაგრამ ბორბლიანზე თქო არ ვიცით, ყირავდები. კი, უნდა დადგე ქოქო ბორბლიანზე, რატომ დადგე? Ha, a, წყალი წამოვიდა. გონი ქნაპო. ნინო, მიდი რა ისინი, ბოტასები ეხა რომ ეცო ჩამომიტანე, ჩავიცვა. შეფლოსები თქვა წავმართლეთ. ინგა პაპი დამდარეკა ჩამოდითო. ნინო ჩამოიყვანე ტასოსთანო. ხო და მე გინდა რა მოვალთ ეს თუ მოუსწარლიანას ჩატარო ჩაუტანო რომელიც საათია 2:15 2 საათი წეს თუ მოვასწრის მეორეც გადავიდეთ დასუნასთან ხო ეხ მოტეხილ დასუნასთან რა არის წეიქცა რა არის ხო თქვი გოგო ფეხი მოიტეხა მეთქი მოიტეხაც მოიტეხა გაი გადაილეცა წაიცა და ეგ მოშტყდა. ორ ადგილას გადაიწია დებილმა ბავშვმა ფეხი. ფოტას ჩამომიტანე? არა. ჩამომიტო, ქალო, ფლასტით ხوار წავა. წადი. მე წამოყოლი. ეხა ხო უთხარი წამოდი. ფოტასაც ჩო. არა, არა, შენ წამოდი ეგე. სხვაგან არსად არ მივიდიარ, თუნდა მივიდეთ და მოვიდეთ. სიოს მოჩო. ბალახებს ხა გამოკრავდე, ეგ არ იყო. ძალიან ისე ლაითად. მოხატა. შემიძლია კარგი იყო ისი. დავედი. ჩამომიტანე სიმართლეში და ფლოსტებია ფოტასები. რაც მეცვა მან დროალაგია თეთრი. აჰა, ესეც ის. მაღლა. არის საწოლი. ძლიერ ჩავიცი ხლა არ მეცვა. აი, კარგოდ კი სიმი მეცვა. პატარა ფეხი სიმი რო ჩასცნებდი და იმაზე ადვილად ჩავიცვი. ჟესრიალებს. მიდი შედი, ან ცოისა, მეცო შენ არის საქნავი გამოიტან, ფარდები აქ არის. всё. მე მგონი მოუსწრებ ამას, რომ ლიანას საქნათ ხوار და ხვალბილაზე წაიყოს. ჩა ვიდეოს მარია კეთებს ხოლმე მარიამი. აჰა, სანამ წყალში ჩასხავ მე ბალახებსაც გავაკეთე. სკოლაში ბალახები ხუა. შენო ხოლმე არა, გული ხოლმე. არა, ყველისა, სანამ იმაზე გადავრთე ლაშად, იცი როგორ იყო, პედლებს რო ატრიალებდი, ძალიან ძიმე ტრიალდებოდა, არ ვიცი ეგრაზე იდგა. და მე რო დავხედე და მარჯვენა ხელთან ეს დავინახე და გადავრთე ორჯერ სამჯერ სანამ აი ეს კარგად დადგა რა და პირითვის უნდქე ის და ყელი გამომიშრა. და მე უკვე იმაზე დადგა, ფეხს ძალიან ადვილად ვატრიალებდი პედლებს უკვე. ხო და ელი გამომიშრა ძალიან. მე რო დავლი კოკა-კოლა და წყალი გადამიარა. წავლი? ისე რომ მოვალ. აუ ის იყი ხوار გიყიდია სტრეპტოციტი. სტრეპტოციტი ხوار გიყიდია. ნანისკია აქ. წადი ჩაჯიკი. იგი გამომიდა. ისე საკიდე გავაკეთე ნაყინი. ტარფისტებოთი. რისი? აუ უნდა მაგრად მოკვდეს. ერთი ფარდა მეორე
Ei, mă spun că au cât mai ales partidi. Da. Ei, cum de chat? Ara nu le șigni. Centris. Are cu curat. Smea de loba. Tanca ia, mă tu lovit didiari. Abia la șed. Șed, ia va televizor și. Ai un pisam așa, Aia. Aia la mozi. Caia, da la mozi. Mă merg acasă, ho, mă merg acasă, să gata tfila, ro. Hai, mi. Ciao, țara. Carkin vocele, hai mi rogor mașii, dar romeli saatia. Hai, mi 3:15, 15, ar mi-a გამოიჩი გოგო. მოჩით გავაკეთეთ ეს ყველაფერი ახლა ისევ ავალ პირველი რიშეც უნდა გავაკეთოს საჭმელი უნდა ჭამოთ ხოლმე. თვალები მებლანდება. ესეთ ჩვენი ველო დღე თეატრის ხოლმე ყოფილა თეატრი და ხოლმე მივდივარ თბილისში ბარბარეს ნოუკიდო ჩუსტები თეთრები ცეკვის რაღაც რუღაცეები მაგ გამოსამზადებელი და tu mă vas tari, ho, tu arda, nino, orice, tu ești în tasa, tu ești tagi, te proșei, le-am mamă, ce am făcut, nu era ciudat, nici tebi, ucureb, pe samo, ho, tu mă vas tari, ho, meci, meci, zage, ho, tu ești în ucureb. A nu, mama, o arșie, tu ești velocipede, ebi, uri, ho, atara manzili, ubralotta, mere, ai akeden, da, uite, talbat, kneva, da, uite, le-am luat kneva, imediat, cu training velocipede, scola amade, anu, diti, manzili, centralul manzili, radka, un problem, ma da, ina, costa, upro, popularul, sporti, isa, când des. E, velor, bulo, sporti, sport, e mai rar. Upro popularul e rogahde, upro pe urmă, dar inahoz, upro pe urmă, gamo vite, se se, dar măcar e creva. Am hela i sa ciun. Am ca intr-o șemă uetit. Pe hebit mă udiuart. Ahar mi-a des pe hebit si. Argi, cu dar ac cirs. Ce-ap zirda? Piscatina, Nino, limonati. Da, mom, ce e? Am un mic aconoda. Sunt frumandeli. Gai, ce gamoi, ai excursie, mere, da, mi se trebuie o drăvă de dres. Mara, e ca da, mi se ahod. E greu ca o ardebi. Ai smetit, e retrui sunt. Am asistat eu, am dat mere, este dreptul să te dau voi. Au de hata, e pșit obiobit. Dacă ți-am dat sebi, ma chile ca să te vezi, de ce era da bigeg mie, romi, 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 smere, unde au cneda. Mere dau gheg, m-am sat, ce m-a spus și eu. Au de. Dacă e pșit obiobit, mă mă val video. Dacă e pșit obiobit, mă gra. Dres hoci hui nis dremak, da? Metki video tau gau agete bau tuis tau, gau jir gau agete meri au tuis tau. Hoda, baxi gau biu ari gala. Ma vardi shebi pe khebit. Hualia gamu sa shebi. Bau shebis, skoli sebis. Kera da baxi sebis ai. Kutiki me para mara ashkara da matres. Zen. Хода у меня да ухато, ваш клоус как на савик на гагет, на ваш клоус у меня да ухато. Хода, хай шучами, а як помидори, а як луком, а як рагат. Кучам де царча сула джер. Мы мира кай не ави, а мара цхели, цхели не ави. Скола да ухате, баги гадам ча. Да цхра саати, сюсхуали, у меня и осмзат.
ესმზე მაინც ჩავიდეს რა, ჩემ ჭირეთ გამოვიდა. წვიმა მინდა. დიდი ხანი არ ყოფილა. აი აქ მეორე სართულზე მუშაობდა ხოლმე დედაჩემი. Salami. Ai patara Ioani Roman. Camodiodi hol. Pavshobashi. Da istrua in. Buhalteri iqo kholme da. Sabutebs ro taram rgvalebs uketebs khotsit ese orat tsqilat. Ai magas nazaloden kholme da purtslebs. Da, ese khretavdi gijivit da gamovidot man Taiwanze. Man patara Taiwanze da. Teritorias vaprkvebdi kholme amimas. Chem gamoqin rgvalebs. Da ძალიან მიხაროდა kholme, ro dedas miqavdi kholme samsakhurshi. Ai chemze bedneri adamiani ar arsebobda kho. Da. Uke skola ro davamtavre mere. Gavige es informatsia ras tsikhe getqits ro turme me ro mikharoda da deda ro tsamiqvada kho samshaoze da me mikharoda ro uide da es ra dideba miwige deda samsakhush tsamiqana tko dar var metki skolashi ano igeti turme mag dros chemi klaslebi iqne kholme ekskursiaze da me ver miwdiodi kholme ragats am bevri ara ramdenjer mi moxta shemtkhova ro ver tsavedi da ვერც გავიგე რა. გარბაშია. კაი. ხოდა იმაში ვთქვი და იმიტომ რომ ორჯერ ვიყავი უკვე ბორჯომში დღე გამოშვებით. მოვედი ბახში. რო არ მინდოდა. ართალი იმ დროს არ მწდებოდა გული, იმიტომ რომ არ ვიცოდი, მაგრამ მე ხო ერთიადად დავწყდა გული და არ მინდოდა რომ იგივე ჩემშულებს განეცადა და ამიტომ ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ყველგან წავიდნენ უკნებლები. აი ეს არისო მაშინ საშუალება. არისო მაშინ ფინანსები ძალიან ჭირდა და ამიტომ ვერ მივდიოდი ბევრგან. მოედი. ესეც ჩვენი ბაღი. ნახერა ლამაზი. აი მე დამავი წორსულავს უნდა გადამეყვა, რა ფერწითელი ვარსკვლავი დავხატე დიდი. სკამებით შემოვყვებით. სკამებით შემოვყვებით, რომ ბავშვებმა არ არიან ბოლომდე წასულები სახლებში ბავშვები და ფეხი არ დაათქა. ვეღარ მივდივარ. ძალიან დაღმართზეა, კარგად ჩამოვედი და აღარ მინდა. დაძინება მინდა. მაგრამ მე ძინება დედას გიწევით. აი ხლა რომ მივალ. ტვერსას რუკი უნდა ჩამერთო, მაგრამ იყოს. ცოტა ხანი და წამოვწე. პულსი ამიჩქარდა. ცოტა ხანი მას ვიზავდა. არც ის არის გამორიცხულო, დღეს მამიდასთან ჩავიდე. თამოცახშია. ამდე ხანია თამოსთან. ყავა ადამიანებია ეს ჯდომით. რო ჩადიო ხოლმე ან მამიდა ან მაიკო, ან ორივე. ძითა თორივე. თამოსი მუშაობს ხოლმე, მუშაობა დაიწყო და მეორე ძალი. ხოდა დღეს სახშია და აუ, იმედია მოსახში დარწმუნდეს. ხოდა ცოტა ხანია მოვიქაქანე. მე ტვერსას რუტე შემოვიქროლებ და ნინოს წავიყვანა, რადგან ტასოს დავალებაა, რომ ნინო ჩავიყვანო და ეთამაშოს. ეხა წავედი, აბა ხედა, აბა ხო. მართლა წავედი. კარგად.